3 იანვარი და დღევანდელი შედეგი ბატონო, ეს არის კაი. უფრო მეტი აქტიურობს ქაშაპი. უფრო მეტი. ვითევზავეთ იმის რა ქვია, ნაკელის წითელ ჭიაზე და ქათმის ფილეზე. ეს forever-ის იგი. ხო. მოკლედ, გთხოვთ არხზე გადმოხვიდეთ, გამოიწეროთ პესკადორი. ეს არის ნადირობა, თევზაობა, ლაშქრობის არხი. ჩვენთან ერთად არ მოიწყენთ. იმოგობრეთ ჩვენთან ერთად და მადლობა ყურადღებისთვის ყველას. და ასევე ესპანური ენის სწავლა, თუ გინდათ ონლაინ, შეგიძლიათ შემეხმიანოთ. კარგ ფასებში მოგემსახურებით.